Batumში გაწვიმდა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ქალაქი ისევ დაიტბორა. ტრადიციულად პრობლემები შეექმნა ეგრეთ წოდებული ჭაობის დასახლებას, განსაკუთრებით სულაბერიძის ქუჩას. წყალი პირველ სართულებზე შევარდა. დილის 8 საათისთვის ჩაქვში ცენტრალურ მაგისტრალზე მდინარე გადმოვიდა, რის გამოც მოძრაობა დაახლოებით 1 საათის განმავლობაში შეფერხებული იყო. სინოპტიკოსები დამაიმედებელ პროგნოზს ვერ აკეთებენ. დღის მეორე ნახევარში ისევ უხვინალექია ნავარაუდები. ამ წუთებში ბათუმში 4-ბალიანი შტორმია. Dili'den akavart, lüke bir avukatet, çıkalı da itiridos, bu musaklı obas problemi arşı yapıyoruz. Sevart ase, domari obası randeni zeliya. Pirdebiyan, pirdebiyan da sul çıkalışı var, trafer sezlemi, patara bağırnebi.